გავიზარდე გოგირდი შეცაღო ნომერი 10 ქვია ჩვენს მისამართს პატარა ბავშვები ნარიყალის ციხე სიმაგრეზე თამაშობდით ომობანას ჩვენ თვითონ ვაკეთებდით ხანჯლებს ხმლებს ხისგან ესე შემიყვარდა აქედან მე იარაღებზე მუშაობა იმიტომ რომ აი მე მუდამ მიყვარდა საქართველოს მეფეები ისტორია მე რომ კითხულობდი გეგონო ომში ვიყავი იმასთან ერთად ისე შთაგონებაში მქონდა ეს ყველაფერი გაუმარჯეს გაუმარჯეს ჩემი კაი მეზობელია არ ცხოვრობს ხო ბავშვები რომ თავისუფლები ვიყავით ყველაფრიდან მე მოვდიოდით მეჩეთში შევდიოდით ხოლმე და ბავშვობიდან შეგვიყვარდა ჩვენის ადგილი როგორც ჩვენი სახლი ჩვენ ყველა მარტო ჩვენი ენა ვიცოდით ქართველმა ქართული სომეხმა სომხური აზერბაიჯანულ აზერბაიჯანული ისე ვისწავლე აზიარული მე მასწავლებელი არ ამყოლი ამ ენებზე ბაქოში ჩავდივარ გვატყობ აზერბაიჯანული ხარო სასომხეთში ჩავდივარ სომეხი ხარო აი ესე რა გაიგეს რომ მე 20 ვარ და მითხრეს რომ აი მინარეძეო ნახვართვარეო ჩვენიო დასადგამითო გვინდა რომ გაგვიკეთოთო ჩვენ ოქროშიო მოლა მოვიდა და ესე ბევრი ფული მოიტანა და აი ესე მითხრა რამდენს გინდა აიღეო რა დიდი მადლობა რომ გაგკეთეს ესეთი კარგი რაღაცაო მე ვთხარი ფულს არ ავიღე ბავშვობიდან ახალ ცხოვრობ და პატივის ვცემ თქვენ მეჩეთს ცხოვრობდი მე ესე იგი ჩემი მამა პაპის სახლში ძველი თბილისის განაშენებიდან მოვიდნენ და გვითხრეს რომ აი ჩვენ ხელწერილს გაძლევთო იმისასო რომ დაგინგრებ და აგიშენებთო ებრაელები არიან წასული გერმანიაში იმას სახლში ვარ შეხიზნული ჩემი სახლი მინდა არ მაძლევი გას არ მიშენები რა ვქნაბა სად ვიჩივრო რუსთაველი კვდარია ჩემნერი ლამაზი ადგილი სადაც მე ხელა დავიბადე და გავიზარდე არავის არ აქვს ამ მთელ რაიონში და მთელ თბილისში ალბათ წელს ვიყავი მე, როდესაც მოსანათლე წამიყვანეს სიონის ეკლესიაში. შიგ ეკლესიაში დავხვდა ერთი ლამაზი ადამიანი, კაცი, ესე იგი საქართველოს კათოლიკოსი ყოფილა, მე ხო არ ვიცოდი, ბავშვი ვიყავი და ერთმა მარგუნა ესეთი ისა ბედი რომ მე მომნათა კალისტრეთ ცინსაზე პირადად მომნათა პირადად დღესაც როდესაც სიონის ეკლესიაში ჩავივლი ადიდოს ღმერთმა მისი სახელი ესე ვიძახი ხოლმე სულ თვალებში მიდგას იმისი სახელი კავშირობა გაიხარეთ ბიჭებო გაიხარეთ როგორ ახართ ოსტატებს არ უყვართ რომ სხვა სასწაულ ხელობა თავისი აუცილებლად ასწავლიდნენ ეს დოგმა იყო აუცილებლად ასწავლიდნენ თავის შვილს ზარენში არის როდესაც მეტალში სვამ მავთულს ზარენში დაკარგული იყო 100 წელი ეს ხელობა ზარენში ოსტატმა რომ აღარ ასწავლა თავისი შვილის გარდა არავის დაიხოსენი შვილებიც და დარჩა ოსტატის გარდაიცვალა და დაიკარგა ეს ხელობა. შენ მეც არ გემეკეთები და ის საქმე რაც ახლა ვაკეთებ, არ მესწავლები და სხვისთვის. მაგრამ საეჭოა, მე ისეთი კეთილი გულისა ვარ, შეიძლება მაინც მესწავლებინა. ხო. ჩადი ქვევით ლამაზად. გააყოლი, გააყოლი. ლამაზია, კარგია, ხოჩა. ზაზა შენთან კარგად არის საქმე. ხოსური, გადატვირთული არ იყოს ამ ადგილზე. აქ ხო, აქ ხო, აქ ხო. ბატონ თეიმურაზი არის ამ საქმის წვენვალე ვწოდნე და გვასწავლის ყველაფერს ყველას უფასო დასწავლა და ეხლაც უფასო ასწავლის კი მოთხოვნია რომ ითხოვს მაქსიმალურად ყველაფერს კონსტანტორი სწავლდი ვოკალურზე კიდე დავით ანდგურის მოწოფე ვიყავი ზურაბ სოტკილავასი ერთად იყრიბებოდი ხოლმე მინდოდა რომ მომღერლი გავხდარიყავი ოპერაიდა Tararam, tarararam, pam, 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 parararam, parararam. Tirodi ikha, rutsa ik vijeki, tirodi. Shen mzevo amo mavalo, kam shvala, shen masur vilma. Ta ez iku gala feri çevdiz. თვითონ ხანჯალი ჩვენი არ არის
არაბული სიტყვა ხანჯალი. ქართულად არის სატევარი. სატევარი ყველაფერია. რითი შეუტევ? აი ხელში რო გიჭერდ, უნდა შეუტიო. ვიო. ეჰე! აი მე მინდა გაჩვენოთ ძველებური ყარაჩოხელების კამარა. რახელმა გააკეთა ესა. იმათ მარჯვენას ვენაცვალა. ესეთი სასიყვარულო საქმეა. ე ამას მაგნიტი აქვს ის როგორი? ვიცი რომ შეუყვარდება გოგო. ისეთი სიყვარულიც რომ უამისო სიცოცხლე არ შემიძლია. ერთადერთი მარტო რომ მოკვდე, მაშინ დავანებებ, იმიტომ რომ მკვდარი ვიქნები, გარდაცვლი და ვეღარ ვიმუშავებ. ხო და ისე მე ვერ დავანებებ ამას თავს. ზოგჯერ რომ ვაკეთებ კოცნი. რასაც გინდა რომ ვაკეთებ, მე იქა ვარ, მე ყველაფერი მოვიწყდება, საჭმელი არის, სასმელი არის და ჩვენ ერთმანეთს უყურებთ. ის მე მიყურებს, ჩემი ნახელავი და მე იმას უყურებ და ერთმანეთს უყურებთ, ერთმანეთის სიყვარულში გამოგდის კაი ნამუშევარი, აი ეს არის რა. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა, თამთა ყოღაძეს დიდი მადლობა ასეთი ადამიანი რომ აღმოაჩინა და გაგვაცნო. და მე სად იპოვა უბრალოდ? ძალიან და მე არ მეგონა ასეთი ადამიანები თუ კიდევ შემორჩენილი იყვნენ ამ ქალაქში მართლაც. არა მარტო ხელობა, არამედ თვითონ ტიპაჟიც, როგორი გადმოცემის უნარი აქვს, როგორი ხასიათი, ქარიზმა, ნამდვილი ფილმის პერსონაჟი, აი ეს ადამიანი არის ქალაქის სული. ძალიან დიდი მადლობა მიიქცია ჩემი ყურადღება, რომელიც დიდი ხანია არსმენი კი, მგონი ესე არსმენია. ისტორიის ძიგნებში მხოლოდ სატევრები აღმოაჩინეს რაღაცა. და რაღაცნაირად კარმალამოთ მომედო ყურზე. კი ბატონო, კი ბატონო, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თამთა ყოღაძეს კიდევ ერთხელ ამისთვის.